დღეიდან საქართველოს მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მოსამზადებელი ეტაპი იწყება. 1 ივლისიდან აჭარა, გურიაში, შემდეგ კი კახეთში საცხოვრებელი შენობებისა და ოჯახების აღწერა. რის შემდეგაც მოქალაქეების აღწერა მოხდება. აღწერის ჩასატარებლად სულ 18 მილიონი ლარი დაიხარჯება. 2 წლის განმავლობაში საყოველთაო აღწერის პროექტის ფარგლებში 19,000 ადამიანი დასაქმდება. წინასწარი შედეგები კი 2015 წლის გაზაფხულზე გახდება ცნობილი. მოსახლეობის საყოველთაო აღწერას საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო და საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური ჩაატარებენ. პროექტის ფარგლებში მოხდება მოსახლეობის დემოგრაფიული, ეკონომიკური, სოციალური და სხვა სფეროების მიხედვით დაყოფა. Tot ადამიანების კონკრეტული ზუსტი რაოდენობის გარეშე შეუძლებელია საქართველოს თავრობამ წარმატებით განახორციელოს ყველა თავის საფუძველ პრობლემა, რადგან ნებისმიერი ტიპის დახმარება, იქნება საბჭოთა დახმარება, თუ იქნება სხვადასხვა ტიპის სოციალური, თუ სხვადასხვა ჯანდაცვის განათლების სისტემაში განხორციელებული პრობლემა, ყველაფერი ეფუძნება ადამიანების რაოდენობას.